ეთერს ჩავრთოთ ზურა გირჩი-ჯაფარიძე, კოალიცია ცვლილებებისთვის, გვარამია მელია გირჩი დროა, რომელიც იმყოფება რუსთაველზე აქციაზე. საღამო მშვიდობისა ზურა, მადლობა ჩართვისთვის. ეუთო ოდირის დასკვნა გამოქვეყნდა, არ ვიცი გესმოდათ თუ არა თქვენ, ჯერჯერობით არ მაქვს, მე არ ვიცი შინაარსი დეტალურად. თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით? არა, რამე კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული მონადირეები ამ დასკვნასთან მიმართებაში ჩემს არ უნდა ქონდეს, ბევრჯერ მაქვს ეს ნათქვამი, ეუთო ოდირის საქმე არ არის პოლიტიკური შეფასებების გაკეთება, ეუთო ოდირი არ ლაპარაკებს დასკვნაში არც ერთ შემთხვევაში რაღაც არჩევნების შედეგების ლეგიტიმაცია არა ლეგიტიმაციაზე, იქ იქნება დასკვნაში სტანდარტულად როგორც წერია ხოლმე, იქნება რაღაცეები, რაც მათი აზრით იყო პოზიტიური და იქნება ასევე ჩამონათვალი რაღაცეებიც, რაც იქნებოდა, რაც შეამჩნიეს და დაკვირვების შედეგად აღმოჩნდა, რომ იყო ნეგატიური. ცხადია, ოცნების პროპაგანდა ჩააოლებს იმ რაღაცა ერთ ორ ხაზს, რომელიც შეიძლება პოზიტიური იყო და დაატრიალებენ იმას და იტყვიან არჩევნებში ყველაფერი იყო კარგად, მაგრამ რასაც კითხულობ მე, აქ წერია რომ ვთქვათ, თვითონ პროცესი როგორც მზადდებოდა არჩევნები იყო კარგად ორგანიზებული, ასე წერია, კარგად იყო დამენეჯმენტებული. შეიძლება ახლა სადღაც 15 წუთში კობახიძეს აქვს ბრიფინგი და ეს იყოს მთავარი ხაზი ამასთან დაკავშირებით, ეხლა რასაც თქვენ ბრძანებთ, ხო? თუმცა იქვე წერია, თუმცა ეს იყო ბევრი პრობლემა, ბევრი დარღვევა, ვთქვათ, იგივე ხმების და ფარულობასთან დაკავშირებით, პროცედურებთან დაკავშირებით, ზეწოლასთან დაკავშირებით, ასევე სხვადასხვა ტიპის კანონდარღვევასთან. მოკლედ აქ არის მთელი რიგი ჩამონათვალი და ამას როგორც მე აუდიტორიას ვუთხარი, უკვე დეტალურად გავაცნობ. თუმცა, აი რა წონა აქვს თქვენთვის ამ ეტაპზე მყოფი საზოგადოების წარმომადგენლისთვის, ასევე პოლიტიკური ლიდერისთვის ახლა ეუთო ოდირის დასკვნის დეტალებს? არა, თავისთავად დასკვნა მნიშვნელოვანია, იქ ძალიან ბევრი ნიუანსი იქ, მაგრამ კიდევ ერთხელ რო გავიმეორო, რო გესმოდეს თვითონ სისტემა როგორ მუშაობს, მე მაქვს ნამუშევარი ეუთოში 3 წელი და ვიცი როგორ მუშაობს ეს სისტემა. ანუ ერთი რომ ისინი არ გააკეთებენ პოლიტიკურ შეფასებას, მეორე რომ ანგარიშში იქნება ჩამონათვალები და იქნება ჩამონათვალები იმისა, რა ნახეს რომ იყო პოზიტიური და იქნება ჩამონათვალი ბევრად უფრო ვრცელი სავარაუდოდ რა ნახეს ნეგატიური და რა იყო მოსაწონი, იქ არ იქნება შეფასება გაკეთებული. ზოგადად რო გესმოდეს როგორ მუშაობს ეუთო, ეუთო საბოლოო ჯამში შედგება 50, მე მგონი 17 ქვეყანა არის ეხლა და ყველა გადაწყვეტილება ეუთოში მიიღება კონსენსუსის გზით. და ეუთო არის ეგეთი ორგანიზაცია, სადაც მათ შორის წევრი არის რუსეთის ფედერაცია. ამიტომ ეუთოს ნებისმიერი დასკვნა, ნებისმიერ საკითხზე ყოველთვის არის ხოლმე ბრჭყალებში დაბალანსებული, რაც ნიშნავს, რომ იმას რუსეთიც უნდა დაეთანხმოს. თუ რუსეთი არ დაეთანხმა, ისე ვერანაირ გადაწყვეტილებას ეს ორგანიზაცია ვერ იღებს ვერასოდეს. მათ შორის ის, რომ დღეს საქართველოში არ არის მაგალითად ეუთოს მისია, რომელშიც მე ვმუშაობდი 3 წლის განმავლობაში, ეგეც არის რუსეთის გადაწყვეტილება. ადგენს და თქვეს, რომ ჩვენ აღარ გინდა საქართველოში მისიაო, მიუხედავად იმისა, რომ ყველა იძახდა დანარჩენი, რომ გვინდა საქართველოში მისიაო და მისია აღარ არის, იმიტომ რომ რუსეთმა ჩაშალა კონსენსუსი. ამიტომ არ უნდა ქონდეს რაღაც გადაჭარბებული წარმოდგენები იმაზე, რა დაიწერება იქ, დაიწერება რაღაცები, რაც ნახეს პოზიტიური, დაიწერება რაღაცები, რაც ნახეს ნეგატიური და არ იქნება არანაირი პოლიტიკური შეფასება თვითონ არჩევნებთან მიმართებაში და არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმას, რამდენად მნიშვნელოვანია ეხლა, შეფასება არ არის ჩვენი საქმე, რაღაცა დაახლოებით ასეთი კონტექსტი მე პარალელურად გისმენთ ან კითხულობ და ასეთია, დიახ, რასაც თქვენ ბრძანებთ. მე არ წამიკითხავს, მაგრამ გიყვებით, იმიტომ რომ ასეთია, ხო, სულისკვეთება. კი, აი ერთი სიტყვა არ წამიკითხავს მაგ ანგარიშიდან ჯერ, იმიტომ რომ ეხა დაიდო და მე ჯერ ვერ მოვასწარ, იმიტომ რომ თქვენთან მივიდექი აქ ჩართვაზე, მაგრამ რასაც გეუბნებით, ეგ არის ის, რაც ჩემი გამოცდილება, რასაც მეუბნება სამწლიანი მუშაობის ეუთოში და მათ შორის შეხება მქონდა ეუთო ოდირთანაც ამ სამი წლის განმავლობაში. მაგრამ თავისთავად ცხადია ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ ბევრი ინფორმაცია იქნება, ბევრი საჭირო ინფორმაცია იქნება, მათ შორის დარღვევებთან და იმ რაღაც გაყალბების გზებთან დაკავშირებით, რომელიც ამ არჩევნებზე იყო. დღეს რამდენად რელევანტურია ეხლა ამ აქციასთან მიმართებაში, გარკვეული თვალსაზრისით არის, მაგრამ აქ არ ადამიანები გამოსული მარტო მაგის გამო არ არიან, რომ არჩევნები გაყალბდა, აქ ადამიანები გამოსული არიან ბევრი სხვა მიზეზების გამო. ცხადია იმის გამოც, რომ არჩევნები მოიპარეს, მაგრამ მათ შორის იმის გამო, რაც შემდეგ მოხდა, რომ საჯაროდ გამოაცხადეს, რომ ამ ქვეყნის კურსს საგარეოს ცვლიან, რომ ევროინტეგრაციის პროცესი არის გაჩერებული და მაგის შემდეგ დალეწეს და აწამეს ადამიანები. ხო, ამიტომ რაღაცა რელევანტურობა ცხადია აქვს, მაგრამ რა ვიცი, გადამწყვეტი ის არ არის. აქ ეხლა ადამიანებთან მე რომ მაქვს კომუნიკაცია, მაგაზე არ გელაპარაკება არავინ, დედა და რა მოხდა არჩევნებზე. სხვა რაღაცებზე გელაპარაკებიან. ზურა, ეს დოკუმენტი, მოდით ვიდრე გავცდებით ამას, სავარაუდოდ სადღაც 10 წუთში კობახიძე მოგვიყვება, როგორ აღიარა ეუთომ საქართველოს ჩატარებული ბოლო საპარლამენტო არჩევნები. ეს ასე იქნება აუცილებლად, აი ჩვენ ამას მოვისმენთ და ვნახავთ, როგორ მოთარგმნის ხელისუფლება ამ დასკვნას, როგორ წაიკითხავს მხოლოდ იმ ნაწილებს, რაც მას ძალიან უნდა რომ წაიკითხოს. რაში დაეხმარება ეს პროპაგანდას? არაფერში, ანუ დიდი აზრი მაგას არ ექნება, უბრალოდ ვინც დარჩათ ეს მხარდამჭერები ძალიან მცირე ნაწილი, იმათ აჭვევენ ეხლა მორიგ სალაფავს, რომელსაც ყოველდღიურად უმზადებენ და რა ვიცი, კიდევ ერთხელ გაუმეორებენ, რომ აი ვითომ ეუთო დასვაში წერია, რომ აქ არჩევნებზე ყველაფერი კარგად იყო და ვითომ ამის გამო მათ ლეგიტიმაციის პრობლემა არა მაქვს, მაგრამ რაც ლეგიტიმაციის პრობლემა რო აქვს, აგერ ეხლა რამდენიმე დღეში ექნებათ ეს რაღაცა პროცედურა, რომელსაც ინაუგურაციას ეძახიან და იქაც გამოჩნდება, იქნება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უბადრუკი სანახაობა მსოფლიო ინაუგურაციების ისტორიაში, სადაც არ იქნება არც ერთი სტუმარი, ან შეიძლება იყოს, არ ვიცი, ერთი ორი ვიღაცა ჩამოვიდეს და იქნება რაღაცა ვიწრო წრეში გაკეთებული იმის სკოლის ბანკეტივით ამბავი. და ეგ აჩვენებს სინამდვილეში აძლევენ ლეგიტიმაციას თუ არ აძლევენ, აღიარებენ თუ არ აღიარებენ, აგრძელებენ მათთან ბიზნესის და business as usual, ანუ მუშაობის გაგრძელებას ისე როგორც აქვთ ქვეყნებს შორის ურთიერთობა თუ არა აქვთ. ხო, გასაგებია ეხლა რომ აგერ ეხლა რა როდის იყო, გუშინ იყო, ხო, უკვე მესამერია, როდის რა სანქცია მოდის და რაზე არის ლაპარაკი, მაგრამ კონკრეტულ მთელ იმას მმართველობის რგოლს პოლიტიკურს თუ არაპოლიტიკურს, ვისაც კი დიპლომატიური პასპორტი და სამსახურებრივი პასპორტები აქვს, პრობლემა ექნებათ ევროკავშირის შენგენის ზონაში რომ შევიდნენ. რაზე არის საერთოდ ლაპარაკი, რა არჩევნების აღიარებაზეა საერთოდ ლაპარაკი. და შინაგან საქმეთა მინისტრი ყავთ დასანქცირებული, ფინანსური სანქციები აქვს მათ შორის დადებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, რაც ნიშნავს, რომ გარიყული არის მთლიანად ცივილიზებული სამყაროდან და დააბრუნეს ქვის ხანაში. ხო და ეხლა რაც არ უნდა ილაპარაკონ და იკითხონ, ამოკრიფონ იქიდან კონკრეტული ხაზები, სადაც ეუთო ოდირი რაღაცა პოზიტიურის აღნიშნავს ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით, ეგ მაგათ ვერ დაეხმარება. გამორიცხულია. ვერც ხვდებიან სხვაგან რო არიან უკვე, ვერც იმას ხვდებიან, რომ ეს ხალხი აქ საერთოდ სხვა რაღაცის გამო დგას და არიან, რა ვიცი, რაღაც გიჟულ პროპაგანდაში გადასული. ერთი ტრამპზე იყვნენ ჩამოკიდებული, როჩი ტრამპი მოვა და გვეშველებაო და იქაც დაიწყეს ეხლა უკან დახევა, რომ ეხლა მთავარია თურმე ტრამპმა იმას მოუგოს. Deep state-ს თუ მოუგო, მაშინო ხო და თუ ვერ მოუგო, მაშინო არ გამოვა არც დალაგებაო. მოკლედ, დიდი აზრი აღარ აქვს, მაგათ პროპაგანდის ხაზებს აღარ ჭამს უკვე არავინ, ჭამს რაღაცა ერთი პატარა ნაწილი, რომლებიც სინამდვილეში ბაგაზე ყავთ მობმული. თუმცა აი ამ მცდელობებს ადგილი აქვს ყოველდღიურად, პერმანენტულად. ჩვენ ვნახეთ, როგორ გამოიყენა ხელისუფლებამ ევროსაბჭოს გენერალური მდივნის ვიზიტი და ამ დელეგაციის პრინციპში ამ კონკრეტულმა პირმა მისცა კიდეც საფუძველი გამოეყენებინა ეს ვიზიტი პროპაგანდას და მან დღეს შემოგთავაზათ ასევე გამოსავალი უკანა რიცხვით. ხო, თქვენ ახლა საუბრობდით, რომ უკვე არჩევნების შედეგებზე საუბარიც კი ახლა ამ მოცემულობაში დაგვიანებულია, იმიტომ რომ იმის შემდეგ მოხდა ევროპული გზის საბოლოოდ უარყოფა, შემდეგ მოხდა ადამიანების წამება და უკვე უკანა რიცხვია ყველაფერი დანარჩენი, მაგრამ ახლა ევროსაბჭოს გენერალურმა მდივანმა, რომელმაც მოინახულა ივანიშვილი და რაღაცა ტიპის კომუნიკაცია ჰქონდა მასთან, გვითხრა, რომ მზად არის მხარე რაღაცა ტიპის ცვლილებებისთვის რუსულ კანონში. როგორც ჩანს, მაინც მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და არ აქვს მნიშვნელობა, რას ამბობს დასავლეთი, ასე აფიშირებს, ხომ, ხელისუფლება. ძალიანაც აქვს მნიშვნელობა და ესეთი ტიპის რაღაცა პირებს ებღაუჭებიან და დღეს ოპოზიციამ შეაფასა კიდევაც განსაკუთრებით თქვენმა კოალიციამ ეს ვიზიტი როგორც არც თუ ისე რელევანტური, ყველაზე მსუბუქად რომ ვთქვათ და ძალიან საეჭვო გზავნილები, რომელიც ევროსაბჭოს გენერალურმა მდივანმა გააკეთა. თქვენ რას იტყოდით ამ თემაზე? არა მხოლოდ ჩვენმა კოალიციამ, ჩვენ დღეს ერთობლივი განცხადება გაავრცელა ოთხივე პოლიტიკურმა ჯგუფმა, იმ პოლიტიკურმა ჯგუფებმა, რომლებმაც სინამდვილეში 26 ოქტომბერს მოიგეს არჩევნები და მიიღეს ხალხისგან ლეგიტიმაცია, ჩვენ უბრალოდ ძალაუფლება ვერ წავართვით ამათ, თორე გამარჯვებულები სინამდვილეში ჩვენ ვართ და ოთხივე პოლიტიკურმა ჯგუფმა ერთიანი განცხადება გავავრცელეთ, სადაც კონკრეტულად აღწერეთ ამ ადამიანთან მიმართებაში ჩვენ როგორ ვხედავთ სიტუაციას და მათ შორის მიმართვაც გავავრცელეთ სხვადასხვა ევროპულ სტრუქტურებთან მიმართებაში, კონკრეტულ ამ ადამიანთან მიმართებაში დავუსვით კითხვები. როგორ ხედავთ და ვხედავთ, რეალობა არის ძალიან მარტივი სინამდვილეში, ესენი არიან სრულ იზოლაციაში, სამწუხაროდ ამათთან ერთად მთელი ქვეყანაც ექცევა იზოლაციაში და რავი, მზად არიან სათითაოდ ესე მოძებნონ დასავლეთში ვიღაც კონკრეტული ადამიანები, რომლებსაც ჩამოიყვანენ აქ და ხელს ჩამოართვევენ და ამ ხელის ჩამოართვებას მერე გადაიღებენ და ფოტოებს და ვიდეოებს დადებენ და საკუთარი აღმოჩენის რაღაცა არ ვიცი, მე ვეძახი მათ გამოთაყვანებულ ნაწილს, რომელსაც ჯერ კიდევ ჯერა რომ ესენი ვითომ ევროპისკენ მიდიან, იმათ დააჯერებენ რომ ვითომ ესენი იზოლაციაში არ არიან, ვითომ ყველაფერი კარგად არის, ვითომ ევროპელები მათ ხვდებიან და ვითომ აგრძელებენ ჩვეულებრივად მუშაობას ამ ხალხთან. ეგ არის მეტი ამ ადამიანის ჩამოსვლას აქ ფუნქცია არ ქონია. ჩვენ გუშინ პრობლემა გვქონდა, ჩვენ მათ არ შევხვდით, ჩვენი კოალიციიდან არც ერთი ლიდერი არ შეხვდა ამ ადამიანს და არ შეხვდა ერთი კონკრეტული მიზეზის გამო, ჩვენ მათ მთელი დღის განმავლობაში ჰქონდა მათთან მიმოწერა მის ოფისთან, უფრო სწორად, და ჩვენ მათ ვთავაზობდით, რომ თუ ეს ადამიანი ჩამოდის საქართველოში, ჯერ ერთი გაუგებარია რა მიზნით ჩამოდიოდა, არავინ არ იცოდა და ვერავინ ვერ აღიცდა რა მიზნით ჩამოდიოდა და მეორე იყო ის, რომ თუ ჩამოდიხარ ამ რეალობაში დღეს საქართველოში, პირველი რაც უნდა გააკეთო,. როდესაც ევროსაბჭოზე არის ლაპარაკი, რომლის ერთადერთი ფუნქცია ადამიანის უფლების დაცვა არის და სხვა მეტი არაფერი, უნდა წახვიდე და ნახო საავადმყოფოში დალეწილი ადამიანები. უნდა შეხვიდე ციხეებში და ნახო ის ადამიანები, რომლებიც იყავთ გამოკეტილი, მათ შორის სისხლზე დაჭერილი ადამიანები, მათ შორის ადამიანები, რომლებსაც რაღაცები ჩაუდეს ნარკოტიკები და ამის გამო რამდენიმე წლით ფერმუქრებათ ციხე და ასე შემდეგ. მაგით უნდა დაიწყო და მერე უნდა შეხვდე სამოქალაქო საზოგადოებას და მერე უნდა შეხვდე პოლიტიკურ პარტიას. ჩვენ შევთავაზეთ ეს, გვიტყეს უარი. მერე შევთავაზეთ, რომ ჩვენთვის გამოყოფილი დრო დაეთმოთ იმისათვის, რომ მივიყვანდით იმ ადამიანებს, რომლებსაც საავადმყოფოში გააკტარეს გარკვეული პერიოდი და ეხლა გამოწერილი არიან, ტრავმები აქვთ მიღებული და მოყვებოდნენ საკუთარი წამების ფაქტებს. ამაზეც გვითხრეს მერე უარი. საბოლოო ჯამში მაინც მოვახერხეთ და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად მაინც მივიყვანეთ ეს ადამიანები და მაინც მოუწიათ მათ ამ ადამიანების მოსმენა, მაგრამ მისი დღევანდელი პრესკონფერენციიდან გასაგები გახდა რატომაც არ უნდოდა ესეთი შეხვედრა, იმიტომ რომ აქ რომ მოსულიყო თუნდაც რუსთაველზე, ხო, დავანებოთ ყველაფერს თავი. ესეთი ამბავი არის, სამ კვირაზე მეტია ხალხი დგას ყინვაში, ქუჩაში და ჩამოდიხარ ევროსაბჭოს გენერალური მდივანი ქვია და ადამიანის უფლებები გაინტერესებს. სამი დღით ხარ აქ, ანუ სამი საათით კი არა, სამი დღით ხარ აქ. როგორ შეიძლება ერთ საღამოს აქ არ გამოხვიდე და არ დაგაინტერესოს ამ ადამიანებთან დალაპარაკება. აქ რომ გამოსულიყო და ამ ადამიანებთან ელაპარაკა და თუნდაც ამ ადამიანებს ეთქვა ის რაც დღეს თქვა პრესკონფერენციაზე, რომ რაღაცა სამუშაო ჯგუფს მის რაღაცა მოლაპარაკებების და იმაში რუსულ კანონში რაღაცა ცვლილებებზე იმუშავებს ოცნებასთან ერთად, აქვე გაცემდნენ ეს ხალხი პასუხს. ჩემგან კი არც არ გახდებოდა საჭირო პასუხის გაცემა ან რომელიმე სხვა პოლიტიკოსგან. აქვე დაინახავდა რა განწყობა არის ადამიანებში და რა პასუხსაც მიიღებდა, გასაგები გახდებოდა რომ ეგეთი სისურელე არ უნდა დაებრექობინა მერე პრესკონფერენციაზე, მაგრამ ეს არ გააკეთა სწორედ იმის გამო, არც ეს არც აქ მოვიდა, არც ციხეებში შევიდა, არც ეს დალეწილი ადამიანებს დაელაპარაკა, ერთადერთი მიზეზის გამო, რომ მისია ქონდა ეგ, უნდა ჩამოსულიყო, ერთი ხელი უნდა ჩამოერთია კობახიძის ამის ფოტოები გაევრცელებინა და ვიდეო გაევრცელებინა და მეორე ამ პრესკონფერენციაზე უნდა დაჯდარიყო და ეგ რაღაც ერთი ორი მესიჯი უნდა გაეშვა. მათ შორის ერთი მესიჯი იყო ეგ, რომ რაღაცა რუსულ კანონში რაღაცა ცვლილებებიო და მეორე იყო იმან იმედმა დაუსვა, როგორც იმან სატოპკეს უგდებენ ხოლმე ყველა პრესკონფერენციაზე კობახიძეს, მაგასაც ეგეც სატოპკე აუგდო იმედმა და კითხა, რომ რაღაცა გაქვთ თუ არა ინფორმაცია იმ ფაქტებთან დაკავშირებით დემონსტრანტები რო დაესხნენ თავს ჟურნალისტებსო და კიო, მაქვსო ეგეთი ინფორმაციაო. ეგ იყო მაგისი მისია. აი ეგ უნდა გაეკეთებინა ამ ორ კითხვა, ეს ორი მესიჯი უნდა გაეგზავნა და პლუს ხელი უნდა ჩამოერთიო კობახიძესთვის ტელეკამერების წინ, მეტი მაგ კაცს ფუნქცია არ ქონია. ხო, ამიტომ მაინც და მაინც დადებითი წარმოდგენის არა ვარ გვიზიდთან დაკავშირებით. გასაგებია. და ბოლო კითხვა მექნება, ეს ფაზები, რომელსაც პროტესტი გადის, ხო? თვითორგანიზება არის მისი მთავარი მახასიათებელი, რომელშიც ლიდერს ვერ პოულობს ერთს, ორს ან ათს, მიუხედავად იმისა, რომ აპატიმრებს რიგით მოქალაქეებს რეჟიმი, ფორმაციებს გადის და ფინალი არ ჩანს. ვინაიდან ეს პროცესი არის ბუნებრივი, არ არის რაღაცა ვინმეს მოგონილი და ვითარდება ბუნებრივად იმდენად, რომ თქვენთვისაც სავარაუდოდ პოლიტიკოსებისთვისაც მოულოდნელია რა მოხდება დღეს, ხვალ ზეგ. მაინც, როდესაც ეს ფიქრობთ ამ პროცესის კალაპოტში მოქცევაზე, რაღაცა კონკრეტულ ფინალზე, აი რა ვადაზე თვლით? შეიძლება ეს ძალიან ახლა არაპრაგმატული კითხვაა, მაგრამ ყველას ეჩქარება. ბოლო უჩანს ამბავს? ეს არის თვეების ამბავი, ეს არის კვირეების ამბავი, როგორ ფიქრობთ თქვენ? რთული სათქმელია ძალიან. მე მიჭირს ხოლმე ეგეთი პროგნოზების გაკეთება. არავინ არ იცის ეს ახლა რამდენიმე კვირის ამბავია თუ შეიძლება რამდენიმე თვის ამბავი იყოს. უბრალოდ რაც არის მნიშვნელოვანი და რაც არის გასაკეთებელი, მე მგონი ეგ გვაქვს რაღაცნაირად ყველას გააზრებული. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბუნდოვანი იყოს ეს ბოლო წერტილი როდის დადგება, ყველა აქ შეკრებილ ადამიანს ესმის, რომ გასაკეთებელი არის მაინც არის ეს. რასაც აქ ვაკეთებთ, რომ სამსახურივით ყოველ საღამოს ადამიანები გამოვდივარ და ვდავართ აქ. საბოლოო ჯამში ამ პროტესტის პირველ რიგში ხანგრძლივობამ, რომ აი ამდენი დღე არის უკვე, რომ ადამიანები ამ ყინვაში გამოდიან და დგანან რამდენიმე საათი. იმან რომ ეს პროტესტის დარბევა მოხდა და ადამიანები აწამეს, ამან მოიტანა მათ შორის ის მხარდაჭერა, რომელიც წამოვიდა ეხლა დასავლეთისგან და ეხლა ვუყურებთ ბოლო დღების განმავლობაში, რაღაც კასკადი მოდის უკვე, რა ტიპის სანქციები მოდის და ვის ხვდება უკვე ჩვენც ვეღარ ვერკვევი და ვეძებთ ხოლმე ვიღაც ადამიანებს, ეს ვინ არის და ეს ვინ არის და ეს რატო დაასანქცირეს და როგორ დაასანქცირეს და ამას რა შეეხო და ის რა შეეხო. ეს ყველაფერი არის ამ პროტესტის დამსახურება. დასავლეთი თუ ხედავს, რომ ჩვენ ვიბრძვით ჩვენი თავისუფლებისთვის, ისინი დაგვეხმარებიან ყველაფერთ. თუ დასავლეთი ხედავს, რომ ჩვენ ხელები ჩამოუშვით, არავინ ჩვენს დასაკეთებელ საქმეს არ გააკეთებს. ამიტომ ამოცანა არის, რომ გავაგრძელოთ ის, რასაც ვაკეთებთ. ამოცანა არის, რომ პროტესტი გაგრძელდეს, რომ მუდმივად ხედავდეს დასავლეთი, რომ ხალხისგან ამათ ლეგიტიმაცია არ აქვს. ამოცანა არის, რომ ის ერთობა, რომელიც არსებობს ეხლა ამ ოთხ პოლიტიკურ ძალას შორის, სადაც გარკვეული. გარკვეული კოორდინაცია და ის რაღაცა შედგა მართლა რეალურად, მე სულ მან პრობლემას ხედავდი ხოლმე, მაგრამ არის უკვე საკითხები, სადაც მართლა ვკოორდინირებთ, იქნება ეს მათ შორის დახმარება დაზარალებულების იურიდიული დახმარება თუ სხვა ტიპის ფინანსური დახმარება, თუ იქნება ერთობლივი საგარეო კომუნიკაცია, მანდ უკვე კარგად ვარ დალაგებული შემიძლია გითხრათ. სადაც მე პრობლემას ვხედავ არის შიდა კომუნიკაცია, სადაც ჯერ კიდევ დასალაგებელი ვართ, მაგრამ მივართ მაგამდეც აუცილებლად. ეს უნდა გაგრძელდეს, ის რომ არც პოლიტიკური ჯგუფები არ აღიარებენ ამათ ლეგიტიმაციას, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის რომ გარე ლეგიტიმაცია არ აქვს, ეს უნდა გაგრძელდეს ასე. ჩვენ სინამდვილეში გვავიწყდება, რომ თითქმის უკვე ორი თვე გადის არჩევნების ჩატარებიდან და ნიკარაგუას, ვენესუელას და უშუალო მეზობლების გარდა, რუსების სატელიტების გარდა, არავინ ამათ არ აღიარებს დღემდე. და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. ანუ ეს უნდა გავაგრძელოთ და ეს იზოლაცია გაგრძელდება. ნებისმიერ შემთხვევაში ეს პოლიტიკური კრიზისი გადავა ეკონომიკურ კრიზისში. მთავარია გავაგრძელოთ ბრძოლა, მთავარია ხელები არ ჩამოვუშვათ. ამ ქვეყანას თუ რამე განარჩევს ეხლა და ეს ამას ყველგან ვიმეორებ, ბელორუსისგან, რუსეთისგან არის ის, რომ აქ ჯერ კიდევ არსებობს სამოქალაქო საზოგადოება, არსებობს ოპოზიციური პარტიები, არსებობს კრიტიკული მედია და არსებობს ეს ხალხი, რომელიც ყოველდღე გამოდის და აპროტესტებს. ეგ არის ეხლა ერთადერთი განსხვავება, რაც არის დარჩენილი ბელორუსთან და რუსეთთან შედარებით და ეს რესურსი არის მაქსიმალურად გამოსაყენებელი. ზურა, და აი ის საბოლოო ჯამში აუცილებლად მივალთ ფინალთან. ის რამდენად შეიძლება გამოდგეს ხავსად ხელისუფლებისთვის, რომ მახლა გოზინაყი და საახალწლო სამზადისი სუფრები მათი მოლოდინით, მათი დიდი იმედით რაღაცნაირად პროტესტს გახდის მილევაც. ეს კი ნამდვილად ბოლო კითხვა იქნება. არა, ეგ ხო, აუ, ეგ უბრალოდ აჩვენებს იმას, რამდენად სულელები არიან, ან რამდენად არ ესმით უბრალოდ ეს ხალხი აქ რატო დგას. ანუ ამ მართლა იდიოტებს მართლა გონიათ, რომ ეს ხალხი იმას არ ვიცი, პოლიტიკურ პარტიებს გამოყავს, ან არ ვიცი, ვიღაცა დღეს რო თქვა კობახიძემ რაღაცა პატრონები არსებობენ და იმ პატრონებს დაველაპარაკებითო. აუ, არ ესმით სინამდვილეში, ანუ სხვა სამყაროში და სხვა რეალობაში ცხოვრობენ, მოწყვეტილი არიან ამ სამყაროს და ამ რეალობას და გაგებაში არ არიან სინამდვილეში ეს ხალხი ვინ დგას აქ და მე თუ რამის მჯერა და ამას ვიძახდი თვეების წინათ, მჯერა იმისი, რომ ეს ხალხი მოიგებს განსაკუთრებით ეს ახალგაზრდები მოიგებენ ამ ბრძოლას, იმიტომ რომ რავი, წასასვლელი არა გვაქვს სხვაგან არსად. ვერ გაჩერდები სახლში, იმიტომ სახლში თუ გაჩერდები, დამთავრდება ყველაფერი. ეხლა მთავარი ჩვენი ბრძოლის ხაზი არის აქ, რუსთაველზე და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რაღაცები ვცადეთ, გულწრფელი რო ვიყო, ლოკაციის ცვლილებები ვცადეთ, ბევრი ლოკაციების აღება ვცადეთ, დროის ცვლილება ვცადეთ, არაფერი არ მუშაობს. რაღაცა საკრალული ადგილია ეხლა აქ სადაც ვდგავარ. აქ გადაწყდება ეს ამბავი. რუსთაველზე გადაწყდება და ეს ხალხი მოიგებს ამ ბრძოლას. და ეს ბრძოლის მოგება იქნება ყველა იმ ადამიანის გათავისუფლება, რომელიც არის დაპატიმრებული და ახალი არჩევნების ჩატარება ახალი ადმინისტრაციით და ახალი წესებით, სადაც ესენი დაასრულებენ თავიანთ მმართველობას და რუსები გავლენ ამ ქვეყნიდან და ჩვენც გვეშველება, სომხეთსაც ეშველება, საუდის უსაფრთხოებასაც ეშველება და ცენტრალური აზიის ქვეყნებსაც ეშველება. აი ეს ყველაფერი გადაწყდება აქ, რუსთაველზე. მადლობა ზურა გირჩი ჯაფარიძე იყო ხაზზე კოალიცია ცვლილებებისთვის გვარამია მელია გირჩი დროას ერთ-ერთი ლიდერი.